გემშვიდობისა ბატონებო და ქალბატონებო, ესე იგი ვიფიქრე და მივხვდი რომ უნდა ჩართვა გამეკეთებინა, იმიტომ რომ რასაც მე უყურებ ახლა რაც ხდება, ერთადერთი ვინც რჩება იმისთვის რომ ჩვენ გადავრჩეთ და ვთქვათ გადავურჩეთ ამ COVID პანდემიას, ისევ ჩვენ თვითონ ვართ, რომ იცოდეთ ჩვენ ქვეყანაში ნამდვილად რა, მაშინ როდესაც მთელ მსოფლიოში მიდის ესე იგი განკაცრება წესების და რა ვიცი ადამიანები ამ აღსრულება კაცრი აძალვების მთელ მსოფლიოში ესე იგი კარგად ტარდება, კაცრდება და მართლა ხდება ჩვენ ქვეყანაში პირიქით არის ყველაფერი, ხო? ძალიან სამწუხაროა, რომ არაადეკვატური მთავრობა ყავს, ესე იგი მაშინ როდესაც საჭირო არის რომ რაღაცა პირობები, რაღაცა შეზღუდვები გავცელდეს, იმიტომ რომ ეს დელტა ვარიანტი, ანუ ინდური ვერსია, რასაც ესე იგი ვეძახით ხალხი რომ მიხვდეთ რაზეა საუბარი, არის ძალიან ძალიან ვერაგი. ხო, ხედავთ რა ხდება საქართველოში, მე ახლა სტატისტიკაზე აღარ ვისაუბრებ და ის რომ ეს მუტანტი, ეს მუტირებული ვარიანტი, რასაც აკეთებს, ხედავთ თქვენ თვითონ, ხო, მათ შორის ბავშვებში, ახალგაზრდებში და რაღაც ეს გეტყვით კიდევაც, რაც არ ჟერდება. და ამ დროს, როდესაც საჭირო არის, რომ რაღაცები გამკაცრდეს, მთავრობა, ესე იგი, ფიქრობს არჩევნებზე და ესეთი უნიათო მთავრობა, რომ ხალხის გადარჩენაზე და ისეს პატარა ერიო, ჩვენ გადარჩენაზე კი არ ფიქრობს. საკუთარ სკამებზე ფიქრობს. იგივეს აკეთებს ეგრეთ წოდებული ოპოზიცია, ის კიდევ უარესი და წინა მთავრობის თავმთავრობის მიერ შექმნილი ოპოზიცია, ხო საერთოდ ისინი ხო საერთოდ კაცმოძულები იყვნენ და ესე იგი ჩვენ განადგურებაზე ოცნებობდნენ და ფიქრობდნენ, მეც არაფერს არ ვიტყვი, მაგრამ სხვა ოპოზიციაზე მაქვს ახლა საუბარი, რომლებსაც ესე იგი შეუძლიათ რომ ამ ყველაფერზე ისაუბრონ, მაგრამ ჩვენ და სამწუხაროდ ესე იგი მიდის აქ რაზე საუბარი და რაზე ბრძოლა გაუგებარია, როდესაც რეალურად ქვეყანა დგას კატასტროფის წინაშე. რაც შეეხება მედიას, ნუ მედიის რაღაც ძალიან პატარა ნაწილი, რომელიც რაღაცებზე საუბრობს, დანარჩენი თურმე ისევ და ისევ თავის ამბიციებზე და იმაზე თუ რაღაცა მოხდა და ვიღაცაც ემა. კი ბატონო, ეს სალაპარაკოა, მაგრამ მაშინ როდესაც ესეთი მძიმე მდგომარეობა და ამაზე უნდა ვისაუბრო და ვილაპარაკოთ, ესე იგი მიდის რაღაც ისულელებზე. კი ბატონო, მე ახლა ერთ რამეს გეტყვით, უბრალოდ მოგიყვანთ სტატისტიკას, რაღაც ნაშრომებს, რომელიც ყოველ ქვეყანაში ტარდება და რაღაც ინფორმაციებს იმისთვის, რომ თქვენ თვითონ იცოდეთ რა უნდა ქნა და როგორ მოიმოქმედოთ, იმიტომ რომ ერთადერთი შანსი, ვინც თქვენ გადაგარჩენთ, თქვენ თვითონ ხართ. მე სხვაშორის რამდენიმე დღის წინ ჩემს Facebook-ზე პატარა მონაკვეთი ესეთი კოპია დავდე 1980 წელს დაწერილი სტატიის, სადაც ვიღაცა წერს, რომ ესე იგი, დადგება მომენტიო, როდესაც კაცობრიობას დაჭირდებაო მოხუცების მოცილებაო, როდესაც დედამიწას უკვე აღარ ექნებაო საშუალებაო ამ ყველაფერს გაუძლოსო. ეს არის 41 წლის, 40 წლის წინ დაწერილი სტატია და იქ არის აღწერილი ზუსტად ეს, რომ გამოიწვევენ პანდემიებს და დაიწყებენო მოხუცების გაწყვეტასო. ჩვენ და სამწუხაროდ, ესე იგი, ვირუსი ნახევრად პირობითად ცოცხალი არსება და ამდენს ვერ აზროვნებს, ხო? ის მარტო მოხუცებს და დაავადებულებს არა, დღეს ახლა აგერ ხედავთ მუტირებული ვარიანტი დაერია ბავშვებსაც, დაერია ახალგაზრდებსაც. აქვე გეტყვით, ბევრს გონია, რომ მარტო მოხუცებს და ეხლა ბავშვებს ებზვის ეს ვერსია, დელტა ვერსია. არა ბატონო, მე უკვე რამდენი შემთხვევა წავიკითხე, ხო, კითხულობ სხვა ქვეყნების სამედიცინო ორგანიზაციების სტატიებს, თქვათ სტატისტიკას, ძალიან ხშირი ახალგაზრდებში ძალიან სხვადასხვა სახის საკმაოდ რთული მძიმე გართულებები, ხო, არის გართულებები სხვადასხვა სისტემების მხრივ, განსაკუთრებით ხშირი არის 16-დან 30 წლამდე ახალგაზრდებში ფსიქოემოციური გართულებები და საკმაოდ მძიმე ფორმის, მათ შორის ზოგიერთი მათგანი ფსიქიატრიულ სამავთოფოში ცხვდება. მე პირადად უკვე ბევრი წავიკითხე და მე თვითონ უკვე შემხვდა რამდენიმე პაციენტი, მყავს ასეთი პაციენტი, ახალგაზრდა პაციენტები, მამაკაცები, ვისაც აქვს ერექციის პრობლემები COVID-ის გადატანის მერე და აღმოჩნდა, რომ საკმაოდ ხშირია და საკმაოდ ძიმე ფორმით მიდის, გარდა იმ სიზარღოვანი და გულსიზარღოვანი პრობლემების და თქო სისხლის ფუნქციების, თქო შედედების უნარის და ასე შემდეგ, იმ ყველაფერზე გართულებებზე აღარ გავჩერდები, იმიტომ რომ თქვენ თვითონაც მოგეხსენებათ, ალბათ უკვე შეხვდით, რომ ასეთები არის ძალიან ხშირად ენდოკრინული სისტემის და მათ შორის თირკმელების დაზიანების ფაქტორები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ ეს დელტა ვერსია არის ძალიან ვერაგი, საკმაოდ ძიმე ფორმით, ესე იგი, ხდება ორგანიზმში და თქვათ ახდენს საკმაოდ ძიმე ზემოქმედებას. მათ შორის აღწერილია რამდენიმე სტატიის მეშვეობით, რომ
ახალ აცრილებში, პირველ საათებში, მიუხედავად აცრისა, შეიძლება დაემართოთ და საკმაოდ ძიმე ფორმით მიდის მათ შორის ახალგაზრდებში. Da, ეხლა აი საინტერესო ფაქტია, რუსებმა დაწერეს თვითონ, რაც გასაკვირია, რუსები ყველაფერს მალავენ, მაგრამ ეს დაწერეს, აი არგენტინაში მოხდა მათი ვაქცინის, სპუტნიკის, ესე იგი შესწავლა და აღმოჩნდა, რომ COVID გადატანილებში ერთხელ აცრა უფრო ეფექტურია, ვიდრე მეორე აცრას უკეთებდნენ. ანუ პირველი აცრის COVID გადატანილს, როცა ცრიდნენ, ესე იგი დაცვის კოეფიციენტი ბევრად უფრო მაღალი იყო, ვიდრე შემდეგ განმეორებით მეორე აცრას რომ უკეთებდნენ, ამ დროს იკლებდა. Ну ეს არნიშნავს, რომ სპუტნიკიო რაღაც სხვანაირად მუშაობს, მაგრამ ფაქტია, რომ აღიარეს, რომ COVID გადატანილებში უმეტეს შემთხვევაში უკეთესიაო ერთი აცრა, ვიდრე ორიო, ხო? ანუ ეს რისი თქმა მინდა, ეს იმას კი არნიშნავს, რომ რაღაცა კონკრეტული ქვეყნის ის არის, რა ქვია, ვაქცინა განსხვავებული. უბრალოდ ამ ვირუსის მიმართ ორგანიზმის რეაგირება, იმუნური სისტემის რეაგირება აბსოლუტურად ნაირფეროვანია. ანუ ჯერ შესწავლილი არ არის და წლები დაჭირდება ამ ყველაფერს, რომ ესე იგი მედიცინა გაერკვეს და ჩამოყალიბდეს, ანუ რა დროს რა ჯობია და როგორ უნდა გაკეთდეს. ეხლა ხშირი არის შემთხვევები, თქვათ, იგივე სხვა ტიპის, გინდა ფაიზერის, ასტრაზენეკასი თუ იგივე აი ჩინური ვაქცინების აცრის შედეგად შემიუხედავთ, ესე იგი არის, რომ ადამიანებს მაინც ემართებათ ეს დელტა ვარიანტი. აღმოჩნდა, რომ ეს მუტირებული ვარიანტი იმდენად განსხვავდება, რომ ზოგ შემთხვევაში ვაქცინირებული ადამიანის ავადდება და თქვათ ვაქცინაცია ყოველთვის არ არის გარანტია და არ არის 100%-იანი დაცვა. უფრო მეტიც COVID გადატანილებსაც ემართებათ ეს ვერსია, იმიტომ რომ ორგანიზმის იმუნური სისტემა ვერ პოულობს ყოველთვის და ეს უფრო ვერაგი ვერსია და იქ ეხლა არაგიხსით უჯრედულ დონეზე რა ხდება. ამავე დროს, ესე იგი თვითონ უჯრედი ვერ იმახსოვრებს, არის უჯრედული იმუნიტეტი, ეხლა მედიცინა რო არ შეგასწავლოთ, ვერ იმახსოვრებს სრულ ინფორმაციას, ყველაფერს ვერ აღიდგენს და ამიტომ გავუშვათ ეს დელტა ვერსია, ნუ ინდური ვერსია, ბევრ COVID გადატანილებს და აცრილებსაც ემართებათ. საერთო ჯამში რისი თქმა მინდა, ნუ უკვე უეჭველია, რომ ეს ვირუსი არის ხელოვნურად შექმნილი იმისთვის, რაც აგერ 1980-ს ვიღაცამ დაწერა და საერთო ჯამში დედამიწა დადგა ასეთი ალტერნატივის წინაშე. ეხლა ჩვენ რამდენიც ეხლა ხელები აღარ უნდა ვიქნიოთ, ხო იცი, ჩხუბის მეორე ხელების ქნევას აზრი არა აქვს. ერთადერთი ვარიანტი, ხო, რაზეც ფიქრობდი ეხლა, რა დავუშვათ, იგივე არის სხვა ქვეყნებშიც გარდა ჩვენი ქვეყნისა, არის ადამიანების ჯგუფი, რომელიც უარს იძახის თქვა პირბადეების გაკეთებაზე და ათას რაღაცებს სისულელეებს როშავს, ხო? აღმოჩნდა, რომ ეს ვირუსი შექმნილი არის იმისთვის, რომ ის ნაწილი დედამიწის მოსახლეობის გაწყვიტოს ჩვენ და სამწუხაროდ, ვინც არის თქვა ასაკში, ვინც არის დაავადებული, ვინც ინტელექტუალურად არ არის განვითარებული, იმიტომ რომ მე წავიკითხე რამდენიმე უცხოური სტატია, სადაც წერია, რომ ლოგიკა ამ ვირუსის შექმნაში იყო ის, რომ დედამიწაზე დარჩეს გონიერი მოსახლეობის ნაწილი, ანუ ვინც აზროვნებს, ვისაც ინტელექტი აქვს, ვინც განათლებულია, ნაკითხია და ესე ძალიან საინტერესო რამეა, ხო, ესე იგი რა გათვალეს, რომ მიხვდნენ, რომ რაღაც ნაწილი მოსახლეობის ყველა ვარიანტში პროტესტ გამოთქონდა, ჯიბზე არ გაიკეთებდა პირბადეებს, დაცვის საშუალებებს არ გამოიყენებდა, ანუ პროტესტ გამოუცხადებდა, რაც მერთმა უწეს. მე სულ მახსენდება ეს ტრენინგზე ვიყენებ ხოლმე ესეთ მაგალითს, კაცი რო დგას და ლურსმანი უჭერა ჩაქუჩი, თავში უნდა ჩაიჭედოს და რას აკეთებო და რაო და სტილის სიმყავსო, ძალიან მურტალი ტიპი არ მევასებაო და უნდაო საკრეჭი აპარატი გაუფუჭოო, ხო იცით? ეგრე მოძდის ამ ხალხს რა, ანუ პირბადეების არ გაკეთება არის ყველაზე დიდი შეცდომა და ალბათ ესეც ის ფაქტორია, ესეც გათვლილი იყო, რა ასეთი ხალხი ალბათ უნდა დაიღუპოს, ალბათ ესეა გათვლილი ამ ვირუსის შექმნისას და ძალიან სამწუხაროა, მაგრამ მე მაინც მცდელობა მაქვს, რომ კიდევ ერთხელ გავაგებინო ვიღაცას, ვინც ესე ფიქრობს ჯერ კიდე, რომ გატყობინებ, რომ ყველაზე კაი ვარიანტი გადარჩენის არის ორი რამ. ერთი, ეს არის დაცვის საშუალებები და პირველ ადგილზე დგას, ეს არის პირბადე, მას არ აქვს ალტერნატივა და აქვე მოგიწოდებთ ნებისმიერ დახურულ სივრცეში. თუნდაც პირობითად დახურულში, აი სამი მხარე დახურული აქვს, ერთი მხარე ღია აქვს. იქაც თუ ახლო კონტაქტი გაქვს ვიღაცასთან, პირბადე გამოიყენეთ. გამოიყენეთ ისეთ სივრცეებში, სადაც იმ წუთას ადამიანი არ არის, მაგრამ თქვენ წინ ვიღაცა იყო, როგორც არის მაგალითად ლიფტები, იმიტომ რომ ეს ვირუსი ამდენი წელია ვიძახდი და ყველა ის მეწინააღმდეგებოდა და ეხლა აღმოჩნდა, რომ მართალი ვიყავი, რომ ჰაერში შეწონილ მდგომარეობაში რაღაც პერიოდი რჩება და ამიტომ ლიფტში რო შედიხარ, შეიძლება რომ დაგემართოთ.
ძალიან ხშირი არის გადადება თქვათ ტანსაცმლის მაღაზიებში, სადაც მოსაზომი კაბინები არის. აიქიდან არის ხშირი შემთხვევა დაავადების გადაცემისა და ძალიან ფრთხილად იყავით, ამიტომ იქონეთ სადეზინფექციო სითხეები თან აუცილებლად. და მეორე ფაქტორი გარდა ამ დაცვის საშუალებებისა, ეს არის იმუნური სისტემა. თუ გაქვთ მწყობრში, თუ იმუნური სისტემა ძლიერია, აი ძალიან ხშირი შემთხვევები გვაქვს, რომ ოჯახში ერთი ან ორი ადამიანი დაავადდება კორონით და თქვა მესამე მეოთხეს არ გადაედება, ხო? უმეტეს შემთხვევაში ასეთი არის ჩვენი მომხმარებლები, რომლებიც იყენებენ ჩვენი კომპანიის იმუნური სისტემის გამაძლიერებას საშუალებებს, რამდენადაც პარადოქსი არ იყოს, არც ერთი თითქმის შემთხვევა არ მაქვს, მე არ მახსოვს, რომ ამას იყენებდნენ და გამოყენების პერიოდში ვინმეს რამე გადაედოს. და მეორე მომენტი იყო ისეთი შემთხვევები, რამდენიმე შემთხვევა მქონდა, რომ აი მითხრეს, რომ ხო მე არ ვიყენებდი ამას, მაგრამ ჩემ ოჯახის წევრს დაემართა და მე არ გადამედო. თავიდან ვერ მივხვდი და მე დავიწყე ამ ადამიანების გამოკითხვა, გამოძიება და აღმოჩნდა, რომ ისინი მაინც იყენებდნენ ისეთ საშუალებებს, ძალიან ხშირი არის ისეთი ადამიანები, ვისაც უყვარს ნიორი და დიდი რაოდენობით ჭამდა ნიორს, აი ისეთ ადამიანებს აი ხშირ შემთხვევაში არ გადაედო და გამოკითხვის შედეგად აღმოვაჩინე, რომ ისინი იყენებდნენ. იცით, რომ ჩვენ კომპანიას აქვს ასეთი ხო გარლიკი კაფსულებში უბრალოდ. აქვე გეტყვით, ეხლა ეს იმას არ ნიშნავს, რომ ყველა ეცეთ და ნიორის ჭამა დაიწყო დიდი ოდენობით, რომ ნიორი არც თუ ისე უსაფრთხო ბოსტნეულია, მისი დიდი ოდენობით ჭამა არ შეიძლება, განსაკუთრებით იმ ადამიანების, ვისაც აქ თირკმლის პრობლემები, აქ ანა აქ მაღალი წნევები, ხო, ჰიპერტონული დაავადება. ამიტომ ეს მე ხლა არ მოგიწოდებთ, რომ აუცილებლად ყველა ნიორი ჭამეთ, მაგრამ ფაქტია, ხო, ყველა აღიარებს, რომ ბუნებრივი იმუნური სისტემის გამაძლიერებელი საშუალებები ყველაზე ეფექტურია დღეს, რაც კი რამე მუშაობს COVID-ისგან თავის დასაცავად. აი ეხლა მაქსიმალურად შევეცადე, რომ რაღაცა მეთქვა ეს ინფორმაციები, ვთქვათ, ნორვეგიიდან სტატიებიდან გამოვიყენე, აი 16-დან 30 წლამდე ახალგაზრდებში განსაკუთრებით, ოღონდ ნორვეგიელებს აქვს აღწერილი ძალიან ბევრი შემთხვევები, მათ შორის ერექციის პრობლემებიც მათაც უწერიათ. დანარჩენი, ვთქვათ, იგივე ვაქცინებთან დაკავშირებით ბევრ ქვეყანას უწერია, რომ ვთქვათ, ის ვაქცინები, რომელიც გამოიყენება ყოველთვის დელტას წინააღმდეგ ეფექტური არ არის. თუმცა აქვე გეტყვით, რომ Pfizer-ს და AstraZeneca-ს ეს ტექნოლოგიები, ახალი ტექნოლოგიის ვაქცინა იძლევა საშუალებას, რომ მოდერნიზება გაკეთდეს, ვთქვათ, ახალ შტამთან დაკავშირებით, ალბათ მოგვიანებით ესე მალე არ იქნება შესაძლებელი, მაგრამ რაღაც პერიოდში იქნება. თუმცა ძნელად წარმომიდგენია, რომ კაცობრიობა დაეციოს ვირუსის მუტირების პროგრესს, ხო? რა ვიცი, სანამ ესე იგი მოხდება მისი გარდაქმნა ვაქცინების დელტა ვარიანტზე, ამასობაში ვირუსი მაინც განიცდის მუტირებას ჩვენ და სამწუხაროდ და სხვა შორის შარშანდელი შარშანწინდელ ჩემ YouTube ჩანაწერებს თუ გადახედოთ, მე მაშინ ვიძახი, რომ ძნელი იქნება მიკროსამყაროსთან ბრძოლა, იმიტომ რომ ისინიც განიცდიან პროგრესს, ისინიც მათაც აქვთ თვითგადარჩენის ინსტინქტი და ისინიც ისავენ თავს ჩვენგან, ხო, ამიტომაც ალბათ დიდი დრო დაგჭირდება იმისთვის, რომ ამ ყველაფერს გავუმკლავდეთ, თუმცა მას შემდეგ, რაც გავუმკლავდებით, ვინ დარჩება და რამდენი ხალხი და როგორები გადარჩებიან, ეს ცოტა ძნელი საქმელია. ამიტომაც კიდევ ერთხელ მოგიწოდებთ ყოველივე თქვენთანაც, ვისაც გსურთ, რა თქმა უნდა, სურვილი გაქვთ და ვისაც, რა თქმა უნდა, განათლება და ინტელექტი გეყოფათ იმისთვის, რომ ეს ყველაფერი გაითვალისწინოთ. პირველ რიგში ისევ და ისევ მოგიწოდებთ პირბადეების გამოყენებას, მას არ აქვს ალტერნატივა. შემდეგ სადეზინფექციო სითხეები და, რა თქმა უნდა, ვისაც საშუალება გაქვთ, იმუნური სისტემა იქონიეთ წყობში. თუ იმუნური სისტემა წყობშია, ვირუსი საერთოდ ვერ ხვდება ორგანიზმში, იმიტომ რომ ოჯახის წევრები, ვის ოჯახის წევრებას გადაიტანეს COVID-ი და თვითონ არ დაემართათ, როდესაც ჩაიტარეს შემდეგ ანტისხეულებზე ტესტები, მათ ანტისხეულებს არ აღმოაჩნდათ სისხლში. ანუ იმდენად კარგად მუშაობს იმუნური სისტემა, ვირუსი საერთოდ ვერ ხვდება ორგანიზმში, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, ხო, კიდევ ერთხელ ჩამოგითვლით, ეს არის ჩვენი იმუნური სისტემის გამაძლიერებელი ფორმულები: გარლიკი, პოდარკო, ინფლუენსე, ფუკოიდონი, ეთერნიტი, ევენჯერი, მათ შორის პარალელურ რეჟიმში შეგიძლიათ გამოიყენოთ ენკომპასი, სპექტრამაქსი, ეს არის ის პროდუქტები, უბრალოდ ფორესტორის გამომჩა, ასევე ძალიან კარგად მუშაობს, ეს არის ის პროდუქტები, რომელიც შეგიძლიათ გამოიყენოთ თავდაცვის მიზნით და ამავე დროს არის ისეთი ფორმულები, რომლებიც შემდგომ პერიოდში აღდგენით პროცესებში ძალიან გვეხმარება, ეს არის HPL, ეს არის Stemolytics, ეს არის
H2 sticks-ი და ეს არის რენოვატორი. აი ეს ფორმულები უკვე გამოიყენება ისევ და ისევ Spectramax-თან და Encompass-თან ერთად იმ ადამიანებისთვის, რომლებმაც უკვე გადაიტანეს COVID-ი და საჭირო არის რაღაცა აღდგენითი პროცესები ორგანიზმის გაძლიერება, იმუნური სისტემის აღდგენა. აი ძალიან კაია, რომ ეს პროდუქტები ამ ყველაფერში გვეხმარება და ვისაც რა თქმა უნდა გაქვს შესაძლებლობა, კიდევ ერთხელ მოგიწოდებ და გირჩევთ, რომ ეს ყველაფერი გამოიყენოთ. მე პირადად ჩემი ოჯახის წევრები ამას ვიყენებთ და რა ვიცი, ჯერჯერობით ნორმალურად ვცნობ თავს, ხო, და ასევე იგივეს გისურვებთ თქვენს. მოკლედ ეს ყველაფერი ჩართვა რო არ გამაკეთებინე არ შეიძლება და ამიტომ რასაც უყურებ რომ ჩვენ ქვეყანაში ყველაფერი უკუღმა დგას, ესე იგი არასწორი მიდგომა და არასწორი მიმართულებით მიმდინარეობს პროცესები ჩვენ და სამწუხაროდ და გინდა მოუწოდებ თავრობას და გინდა რა მათარაფერი არესმით, თურმე თანამდებობის და სკამის სიყვარული უფრო ბევრად მეტი ყოფილა ვიდრე საკუთარი ერის და საკუთარი ხალხის სიყვარული და ამიტომაც ერთადერთი ვინც დარჩა, ვინც შეიძლება რომ გვიშველოს და გადაგვარჩინოს ჩვენ თვითონ ვართ, ამიტომ გირჩევთ ისევ და ისევ დაიცავით თავი, იყავით ჯანმრთელები, იყავით დაცულები და როდესაც იქნება დაცულები, ასევე ჯანმრთელობა გექნებათ მსხოვში. მადლობთ ყურადღებისთვის და იმედია რომ ვიღაცას მაინც დავეხმარე, რაღაც ინფორმაცია მოგაწოდე, თუ რაიმე სიახლე მექნება, ისევ და ისევ პირობას გაძლევთ რომ ოპერატიულად მოგაწოდებთ ამ ყველაფერს. მადლობთ ყურადღებისთვის, კარგად ბრძანდებოდეთ, იყავით ჯანმრთელები და დაცულები.